ერთ შეკითხვას დაგისვამთ. ცოლთან კარგი ურთიერთობა გაქვთ? პაუზა უნდა ავიღოთ. რა ხდება? უნდა გავჩერდე. ბენზინი გათავდა. სამსახურის გამო ამბობ, ვიცი ხშირად არ ვარ სახლში, მაგრამ ვერ გეტყვი, არ ვიცი მიზეზი რა არის. რას ნიშნავს არ იცი? ხომ ვხედავ, რომ სულ უკმაყოფილო ხარ, მაგრამ არ ვიცი რატომ. იცი, მე აღარ მიყვარხარ. ცოლს ვეძებ, ხომ არ დაგინახავთ? არა, არ მინახავს. Лиза! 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 Лиза, Акарис. Ара, ара. Шентан арико. Твен ертад армодиодит. Чемтан ертад иго. Мере уцем бакра. Ичхубет. 911 кисмет. Минда цолис гаучинярები შესახებ გარმაცხადო. Сатвалтвало камерис кадრები მჭირდება. Гапუჭებულია. გვითხარით, რომ კამერა გაფუჭებულია, მაგრამ ჩართულია. არა, ხომ გითხარით? ჩანაწერი მჭირდება. მეცი. აი, კარგი. საერთოდ რა ხდება? ეს ვინ არის? მითხარით, ღალატობდით? არა, არ ღალატობდი. და ის? სად არის? როუთ მანქანიდან გადმოგზანდით. საბარგული გახსენით. ჩვეულებრივი ადამიანი ვარ. განსაკუთრებული უნარების გარეშე. არც ფედერალურ ბიუროში მიმუშავია და არც ჯარში მიმსახურია. მაგრამ თუ ჩემს სოლს ვინმე შეეხება, ასუხსა უცილებლად ვაგებინებ.